კაი მთავრობა და ცუდი მთავრობა რო ყავს, ეს თაობა როგორ არ ყავს, იცი? ამერიკა თუ ეტყვის, რომ კაია, მაგითი კაია და ამერიკა თუ ეტყვის, რომ ცუდია, მაგითი ცუდია. სრული არასრულფასოვნების კომპლექსით გაზარდეს ბიჭო ხალხი. და რო გვეკითხებიან, რომ ქართულმა ოცნება რა უნდა ექნა, ბიჭო, რავი, აი 12 წლის წინ რომ მოვიდა ხელისუფლებაში, ხო? მთელი თაობა გაიზარდა მაგის მერე და მაშინ უნივერსიტეტებისთვის, მაშინ სკოლებისთვის, მაშინ განათლების სისტემისთვის და მაშინ კულტურის სფეროსთვის რომ მიეხედა და ეროვნული ცნობიერების გატარება რომ დაეწყო, ეხლა კოლექტიური გრიგორიადისების თაობა კი არ გვეყოლებოდა, კაცო. ეხლა გვეყოლებოდა თაობა, რომელიც საკუთარი ქვეყნის ინტერესებზე გარედან ჩარევაზე იტყოდა, რომ არავის არ აქვს უფლება აქ ჩაეროს, როგორი თაობა მინდა მე მყავდეს. რომელიც იტყვის, რომ მე კაცო შეიძლება მთავრობა ჩათლახი მყავს და მაგ მთავრობას მე მივხედავ. თუ არ მომეწონება, რავი, ჩამოვაგდებ, მაგრამ გარედან ვიღაცა ჩაერიოს ჩემი ქვეყნის საქმეში. კაი მთავრობაა, ცუდი მთავრობაა, ესეთია, ისეთია. ჩვენ აქ ქართველები რას გავაკეთებთ? ეგ არის ჩვენი საქმე. აი, ეგ არის სწორი პატრიოტული პოზიცია და ამ მთავრობამ შექმნა უკუღმა ყველაფერი. სრული არასრულფასოვნების კომპლექსით გაზარდეს ბიჭო ხალხი.